ჩემოძვირ ფასებო, წარმატებულ ბედნიერ კვირას გისურვებთ და გამჩენის დახმარებით და შეწევნით გავაგრძელებთ ჩვენ გაკვეთილს. დღეს შევისწავლით კვირის ორ თავს და შევეცდებით, ასე ვთქვათ, გაგაცნოთ ამ თავებში მოყვანილი საკითხები და ჩვენი კომენტატორების ახსნები ამ თავებთან მიმართებაში. თეცავე, ბიბრძანე, თავი იწყება, რომ მოიტანონ ისრაელის შვილებმა შენთან წმინდად გამოხდილი ზეითუნის ზეთი გასანათებლად, რათა აინთოს მარადიული კანდელი. კანდელი მენორაზია საუბარი. რაზე მიგვანიშნებს თორა, აი ამ მითითებით, უნდა აღნიშნოთ, რომ თორა შედარებულია წმინდა ზეთთან და როგორც ზეთი ანათებს ბნელით მოცულ ქვეყნიერებას, ასევე თორა ჰფენს ნათელს ადამიანის სულებს. მენორას თალმუდი ადარებს, აიგივებს თორის სიბრძნესთან. ჰაროცე ლეჰაქიმ ლიადრიმ, ვისაც სიბრძნის დაუფლება სურსო, სამხრეთით დადგესო. იმიტომ რომ ჩვენი ბრძენები გვასწავლიან, რომ სიბრძნე გამოდის სამხრეთიდან, ესე იგი იერუშალაიმიდან. ამიტომ მიშკანით ტაძარში, გადასატან ტაძარში მენორა იდგა სამხრეთ მხარეს, გვასწავლის მასეხეთ ბავა ბათრა. ორი რამ, წმინდა ზეთი და მენორა, არის თორის სიწმინდის შემსწავლელთა სიმბოლო. ისინი ცხომ, ისევე როგორც წმინდანები, უნდა იყვნენ უმწიკლოები, ისეთი როგორიც არის მენორა და მასში ჩასხმული ზეთი. თორის შემსწავლელი ხომ მისი დროსის ქვეს განა, ამიტომ მათი უმცირესი ლაქაც კი თორის შეურაცხყოფას უდრის. ვიცით, რომ ადამიანის სრულყოფილი არის ბადება, მას გააჩნია საკუთარი აზრი ამა თუ იმ საკითხებზე, ის თავისებურად უყურებს სამყაროს, ამიტომ რთულია ისეთი მაღალი სულიერი დონის მიღწევა თორის მედროშეს რომ ევალება. ამაზე მოგვითხრობენ ვილნეოლ გაონზე, რომლის დროსაც ისეთი თორა იყო და თორის ცოდნა იყო სამყაროში, რომ უბრალო მეტლემაც კი მთელი შასი გემარა ზეპირად იცოდა. გაუნი ვილნოდან ფულს იხდიდა, რომ მისთვის მიეთითებინათ მის რომელიმე ნაკლსი. აი, ერთ-ერთი წვეულების დროს, მაშინ ასე ვთქვათ, ჩვევათ იყო, როდესაც ადამიანები ერთმანეთს უთითებდნენ ნაკლებზე. და ადამიანი, რომელიც დამსწრე საზოგადოებას სტუმრებს ყველას მიუთითებდა, აი გაჩერდა გაუნი ვილნოს წინ და ახლა მისთვის უნდა მიეცა შენიშვნა. რა თქმა უნდა, თაობის ლიდერი, გაონი, უბრძენესი ადამიანი. მაგრამ თვითონ გაონი ვილნოდან ელიაო ათამამებს, ნუ მითხარი რა, რამე შენიშნა. და რა თქმა უნდა, ადამიანს ერიდება და ვერ ზრავს, ასე ვთქვათ, პირს, რომ შენიშნა მისცეს. მაგრამ ასე ვთქვათ, თვითონ გაონის წათამამებით მან წარმოთქვა, რომ რაც შენიცი, მეც ვიციო. რაც შენ არ იციო, მეც არ ვიციო. და გაონმა ვილნოდან დაიჭირა თავისი თავი სიამაყეში და დაიწყო ტირილი. რაზე მიგვადიშნებს ეს იგავ? იმიტომ რომ ადამიანმა, რომელმაც ბევრი თორა ისწავლა, არ უნდა დაეუფლოს სიამაყე. მინდა იცოდე, რომ რაც შენ იცი, მეც ვიციო, მაგრამ რაც შენ არ იცი, ის მეც არ ვიცი, იმიტომ რომ ძნელია ადამიანი ჩაწვდეს გამჩენის სიბრძნეს და გამჩენთან შედარებითო ჩვენ არაფერი არ ვიცითო. მაგრამ განაადვილია ამ ცხოვრების ორომტრიალში ხელი არ გაისვარო ბინა და როგორ უნდა შეძლოს ადამიანმა როუარი თქვას სიმდიდრეზე ან თუნდაც პატივზე. მაშ როგორ ძალუც უბრალ მომაკვდავ ადამიანს ამაღლდეს ასეთ სულიერ დონეზე და დადგეს თორის დროშის ქვეშ უბიწო და განწმენდილი. თორა ამის პასუხს გვაძიებს.
ვაიკუ ელ მოშე. Მიდით მოშესთან. Რატო? იმიტომ რომ მოშე სამყაროს შექმნიდან წერია რომ არ გაუვლია ადამიანს დედამიწაზე მოშესავით თავდაპირველს. Რაც არ უნდა დიდი მწოდნე იყო თორის, რაც არ უნდა მაღალ სულიერ დონეზე იდგე, მაინც უნდა მოეთათბირო უფროსებს მათ, ვინ ჩემზე მეტი იცის და უნახავს. Აქვთ გამოცდილება. Უნდა ეცადო მათი გზითი არო. Მხოლოდ ასე ყველაში შეძლებ სრულყოფილების მიღწევას. Შემდეგ თორა გვეუბნება, რომ არონმა მოიყვანე და არ არის ნახსენები მოშე რაბეინუს სახელი. Და შენ მოიყვანე შენთან აჰარონი მისი შვილები, მათთან ერთად ისრაელის შვილთაგან წმინდა მსახურება ჩემთვის, აჰარონი, ნადავი, ავიხუ და ითამარი. Და უკვე ლაპარაკია, ასე ვთქვათ, წმინდა სამოსელზე, რომლითაც უნდა შეიმოსნონ კოენები. Ახლა ვთქვათ, რომ რატო არ არის მოხსენებული მოშე რაბეინუს სახელი და ამაზე რამოდენიმე მიზეზი არსებობს. Პირველი და მთავარი, როდესაც გამჩენი გამოეცხადა მოშე რაბეინუს პირველად მოგიზგიზე ბუჩქის სახით ცეცხლი რო ეკიდა, და მაშინ საუბარი გრძელდებოდა მოშესა და გამჩენ შორის არაერთი საათი, არაერთი დღე, არამედ ერთი კვირა და მოშე უარს ამბობდა ებრაელების გამოყვანაზე ეგვიპტიდან, აი ზუსტად მაშინ გადაწყდა, რომ ის არ იქნებოდა მთავარი ქოენი. და ვინაიდან ამ თავში ლაპარაკია მთავარი გოენის სამოსელზე, ამიტომ არ არის მოხსენებული მოშე რაბეინი. მეორე, ბალატურიმის მიხედვით, მოშეს სახელი არ არის ნახსენები, იმიტომ რომ გამჩენმა მოახდინა რეაგირება თვითონ მის გამონათქვამზე. თუ შენ უნდა გაანადგურო ეს ხალხიო, მაშინ ამოშალე ჩემი სახელი შენი წიგნიდან. და ვინაიდან და რადგანაც ბუნებაში ყოველთვის ეს თავი იკითხება ადარის კვირაში, როდესაც არის მოშე რაბეინუს გარდაცვალება, ამიტომ აი ეს კიდევ ერთი მიზეზი, რომ მოშე რაბეინუს სახელი არ არის მოხსენებული და კიდევ ერთი მიზეზი გვაქვს, იმიტომ რომ როდესაც მოშე რაბეინუ ჩავიდა ეგვიპტეში და აცნობა ხალხმა, ისინი მალე განთავისუფლდებოდნენ და სამუშაო პირობები გამკაცრდა, აი მაშინაც მოშემ გამჩენს მიმართა საყვედური, რა დაგიშავა ამ ხალხმა, ასე რომ გამკაცრე, ასე ვთქვათ, პირობებიო და ცოცხალი ბავშვების შეყოლება დაიწყეს, ყველამის კარგად ვიცით, ხო? აი ეს ზე თუ რატომ არ არის ამ თავში მოხსენებული მოშე რაბეინუს სახელი. ოქროს კედლის შექმნამდე ყველა ებრაელი მამაკაცი მოწოდებული იყო, რომ უნდა მიეღო ტაძარში მსახურებაზე. მაგრამ ოქროს კერპის შექმნის შემდეგ ეს უპირატესობა, პრივილეგია გადავიდა არონზე და მის შთამომავლებს. უნდა ვთქვათ, რომ ქოენის ტანსაცმელს ძალიან დიდი მნიშვნელობა გააჩნდა და თითოეული ამ ქოენ აგადოლის სამოსის თითოეული ნაწილი გამოისყიდი და გარკვეულ ცოდებს. თუმცა ქოენ აგადოლს ჰქონდა ორი სამოსელი, ერთი როგორც ვილაპარაკეთ ანგელოზის სადარი თეთრი ტილოსი, მაგრამ იყო მეორე სამოსელი, რომელსაც დღესასწაულებში იცმევდნენ და ის შედგებოდა მრავალი, ასე ვთქვათ, დეტალისაგან და ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა, რადგან ტანსაცმლის ყოველი ნაწილი ხალხს სხვადასხვა ცოდვისგან განწმენდა. ის შედგებოდა რვა ნაწილისაგან. პირველი იყო ფოთენით, პერანგი, კვართით, რომელიც გამოისყიდა ყველობის ცოდვებს, რომელიც ვერ დაადანაშაულა ბეიძდინმა ორი მოწმის არ ყოფნის გამო. შემდეგი არის მიხნასაი, შარვალი, რომელიც გამოისყიდა უზნეო საქციელებს. მიკბაში, ფასაბურაი, ეს გამოისყიდა ქედმაღლობის ცოდვებს. ავნეთ, სარტყელი, რომელიც გამოისყიდა გულის ცუდ ზრახვებს. ხოშენ, სამკერდული, გამოისყიდა ცოდვას სასამართლოს არასწორი გადაწყვეტილების გამო, რამე თუ ქვენა გადოლი ატარებდა მას გულზე სამართლოსთან არასწორი გადაწყვეტილება ხდებოდა გულის არასწორი ფიქრების გამო. ეფოდი,
ეს არის წინსვლი, რომელიც გამოისყიდი და კეთდა ყვანცმცემლობის სოძებს და მეილი მოსასხამი, რომელიც გამოისყიდი და ავსიტყვაობის სოძებს. Და ის უნდა ყოფილიყო ცისფერი შალის, რადგან თუ ის მოგვაგონებდა ზღვას და ცას, ვესაც ადამიანი ზღვის სანაპიროზე დგას, ამ ის დაუსრულებელ სივრცეებს უკვირდება, გრძნობს თუ როგორ ეხსნება გული და რაოდენ ფართოვდება მისი აზროვნების ჰორიზონტი. ქალაქის სიმჭიდროვე ქარწყლდება გადაშლილი ზღვის დანახვაზე, ადამიანის მხედველობა და გონება კი ფიზიკურ და სულიერ განახლებასა და ფთაშეშლას განიცდიან. ეს შეგრძნება უფრო ფართოვდება, როდესაც ადამიანი ცას შესხერის, ხოლოვის გულში ზღმარცმენაა, სულ დგმულობს თავისი ასოციური მხედველობით შეუძლია წარმოიდგინოს თვით კურთხეულის სასუფეველი საპატიო ტახტი, რომელიც აგრეთვე ცისფერია, ოღონდ რა თქმა უნდა ნაზი. საერთო ჯამში ცისფერი ადამიანის ფიზიკურ და სულიერ მხედველობას უფართოვებს. მაგრამ შემდეგი უნდა ვთქვათ, ციცი, ხო, ეს არის ავსიტყვაობის უტიფრობის გამონათქვამი, რომელიც შეუფლება ადამიანს და ავსიტყვაობის მიმდევრი პირიქით ადამიანს ვიწრო შეხედულებას გამოხატავს, თორემ უფრო სრულფასოვნად რო შეეხედა და წარმოედგინა მისი მოქმედების მიზეზები, ის ფართო სპექტრი მის ავსიტყვაობას რომ მოყვება, ხო, რა თქმა უნდა, ის თავში ავებდა ამ ვისაგან. მოსასხამს, ასე ვთქვათ, ჯავშანი, შესაკრავები, რაც მიანიშნებდა იმას, რომ ადამიანმა თავის მეტყველებას უნდა ჯავშანი დაუდოს, იმიტომ რომ მისი წარმოთქმით თვითონაც ზარალდება, ვიზეც ამბობს და სამყაროშიც, ასე ვთქვათ, შეაქვს უწმინდურობა. მოსასხამის კალთას ირგვლივ ჰქონდა დამაგრებული ზანზალაკები და ეს იყო 72 ოქროს ზანზალაკი და 72 ბროწეული. და რატომ 72? იმიტომ რომ მოსასხამი გამოისყიდი და ავსიტყვაობას ლაშონარას ლაპარაკს და არსებობს კეთრის 72 სახეობა. მაგრამ რატო იყო ბროწეულები შალისაგან? იმიტომ რომ ის მიუთითებდა, ასე ვთქვათ, მაგრამ ზანზალაკების ხმაური და წკვიალი ისმოდა, როდესაც ქოენი შედიოდა ფულის საცავში, ასე ვთქვათ, გარკვეული თანხის გამოსატანა და ეს ხმაური ნიშანი იყო იმ ადამიანი შედიოდა ასე არში. აქ არის მცნება, რომ ადამიანი ვალდებულია, ვიდრე შევა ოთახში ან ბინაში, საკუთარ სახშიც კი უნდა დააკაკუნოს, რო ცნობილი გახდეს სახში მყოფი ადამიანისათვის, რომ პიროვნება შემოდის, რომ უცბად ადამიანს შეაშინოს. ზანზალაკების ხმა უნდა ისმოდეს, იმიტომ რომ როდესაც ქოენი შედის და ამ დროს ქოენს უნდა სმოდა, ასე ვთქვათ, უჯიბო, ასე ვთქვათ, სამოსელი, არ უნდა ქონოდა მასზე ქამარი, თვითონ უნდა ყოფილიყო ფეხშველი და რო შედიოდა ფულის გამოსატანად, მუდმივად უნდა ელაპარაკა. რატო იყო ეს საჭირო? შეიძლება ადამიანმა, რომელმაც ეს თანამდებობა ცხოვრებაში და მიაღწია წარმატებას, დიდრდა, ხო? აი ამიტომ რო არ მიეცა საბაბი არა კარგი ადამიანებისათვის, რომ აი არე თქვათ, რომ რა თავში ხელი უკვია და რა თქმა უნდა გამდიდრდაო, მაგრამ არის კიდე მეორე აზრიც, ვაი თუ ლვალენ, არავისი არ იყოს ნათქმი, თავარ ნათქოენობის არჩევის შემდეგ შეიძლება ადამიანი გაღარიბდეს და რა თქმა უნდა შეიძლება ადამიანებს ეფიქრათ, რომ მისი მოქმედება არაკი იყო და არამი გაერია მის ხონებაში და იმიტომ გაღარიბდა. ასევე ქოენს ჰქონდა შუბლზე ციცი, შუბლსარტყელი, რომელიც გამოისყიდი და ცუდებს და ცუდ ფიქრებს. აი ეს უნდა ვთქვათ, რომ ფილიკი, რომელიც არ არის მოხსენებული, რომ ის გამსატყვი იყო, იყო მიმი.
Puzitim არის სინათლე, შუქი, ხოტუმიმ ეს არის დამ, წმინდა. Ესე იგი, ხოშენი არის სასამართლოს განაჩენი და აი ამ ხოშენ მიშპატში უნდა ყოფილიყო ჩადებული ურიმი და თუმიმი და როგორც რამბამნი გვასწავლის წერია რომ ის არისო დამზადებული და ხელოვნებული ოსტატების მიერ იმიტომ რომ ფორაში მასზე არც საუბარია და არც მინიშნება უბრალოდ ლაპარაკია რომ დაამზადეს ეფოდი ყველა წმინდა ჭურჭელზე რომელიც არის საუბარი და გააკეთონ მაგიდა და გააკეთონ სამსხვერპლო და გააკეთონ მენორა არ არის ნახმარი არტიკლი ეთ და ჰე რაც მის განსაკუთრებულ დანიშნულებაზე მიგვანიშნებს მაგრამ აი როდესაც ლაპარაკია ორიმ და ტომიმზე მაშინ ლაპარაკია ეთა ტომიმ ეთა ხოში უნდა ვთქვათ რომ ჩვენი ბრძენები ამბობენ რომ აი მასზე საუბარია თორაში მოშესთა მიმართებაში როდესაც თორაში სწავი და ჩამოჰკიდა მას ესე იგი არონა გოდეს სამკერდე ხოშენი და ში ურიმი და ტუმიმი ესე იგი უნდა ვთქვათ რომ აქ არის განსაზღვრა ეთ ჰატური ვე ეთ ა ურიმ ვე ტუმიმ აქედან გვეუბნებიან რომ ურიმს და ტურიმს მიმართავდა მხოლოდ და მხოლოდ მთავარი ქოენი და მას ჰქონდა რუახა კოდეში განსაკუთრებული სიწმინდის დონე და უნდა ვთქვათ რომ ხოშენზე განსაკუთრებული იყო ასე ვთქვათ ძვირფასი ქვები იაკოვის 12 შვილის ასე ვთქვათ ქვები და მასე ამოტიფრული იყო მათი სახელები და რა თქმა უნდა ურიმს და ტურიმს კითხავს უსვამდნენ მხოლოდ სახელმწიფო საკითხებზე და არა კერძო კითხვები აქ არისმეოდა მაგალითად თუ ბრძოლის დროს პირველი შეტაკება რომელ მუხს უნდა ეწარმოებინა და ქოენი თავარი ქოენი თავისი სიწმინდის დონით ეცემოდა სინათლე ამ ქვებს და ამ ქვებზე ინთებოდა ასოები ესე იგი ნათელი ეცემოდა და რა თქმა უნდა ქოენი კითხვა მაგრამ ჩვენ თალმუდში გვასწავლიან რომ მეორე ტაძარში განსხვავებით პირველი ტაძრისაგან უკვე ხუთი წმინდა ნივთი აღარ იყო შემონახული. ესენი არიან: ტაძარში აღარ იყო კიდობანი ქერუმიმები, აღარ ჩამოდიოდა სამსხვერპლოს ურიმი და ტურიმი აღარ იყო და ასე შეხინას და უნდა თქვა სიბრძნე აი ის დამზადების მოშერაბეინო და გადავიდა ჩვენ ბრძენებზე და ასე ვთქვა თაობათა სვასთან მან მეფე დავითის დრომდე იმიტომ რომ შმუელ ის წინასწარმეტყველების წიგნებში შმუელ ანავი წერს რომ მეფე დავითის დროს როდესაც შაულის ბრძანებით ლევების ქალაქებში 80 ქოენი ამოხოცეს, მაშინ უნდა ვთქვათ, რომ აი აბიათარი ახიმელეხის შვილი, რომ გაიქცა და გადაურჩა შაულის სიკვდილით დასჯას, მან და ეპოქა. რაც ასე ვთქვათ, და ტურინთან მიმართებაში. აა, როდესაც ლაპარაკიაზე და ჩამოთვლილია ოქროს ბიზონი, თივთიკი, ტყავები, ზეთი მოსაცხამი ბუჩი არის ნახსენები ძვირფასი ქვები. მაგრამ ასეთი თადარიგით რატომ ებრაელებს რომ მიეტანათ შეწირულობა. უნდა ვთქვათ, რომ ეს ძვირფასი ქვები თავისი ფასეულობიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, უნდა ყოფილიყო პირველი მოხსენებული და რატო წერია ბოლოში. ის ხომ ოქროზე და ვერცხლზე მეტად ფასობს. რაბი ხაიმ ბენ ატარის წიგნში ორ ხაიმს მოხავს ციტატა,
მასეხეთ ომადა. დამჩენმა ეს ძვირფასიქვები ღრუბლებით გამოუგზავნა ისრაელის წინამძღოლებს კარვის შესასვლელის წინ და მათ მიუტანეს მოშეს დამჩენის ნაბოძები. ესე იგი, მათ პოვნაზე, შეძენაზე მათ არ უშრომიათ, არ გარჯილან, მათ ჯიბესაც არაფერი დაკლებია, რადგან ყველაფერი ნაბოძები იყო დამჩენისგან. ამიტომ მოშემ შორს მჭრეტელობით იცოდა, რომ ისინი ამას ისე მიიღებდნენ და რა თქმა უნდა ის ყველაზე ბოლოს იქნა ჩაწერილი. ესე იგი, ძვირფას ქვებს, რომელთა საშოვნელადაც არ გარჯილან, ყველაზე ნაკლები ძალა მოახმარეს, არ ენიჭება მეტი ღირსება და დანარჩენ უბრალო ნივთებს, რადგან შეწირულობის ღირსება განისაზღვრება გამღების გრძნობებით და იმ ძალით, რომელიც მათ შესანაზე დახარჯეს. მოშე რაბეინუმ დაავალა ხალხს მიშკანის აშენება, შეწირულობის მიღება, მაგრამ უნდა ვთქვათ, რომ თავად მოშე რაბეინუს არ მიუღია მონაწილეობა. და როგორც მიდრაში მოგვითხრობს, თანხუმში მოშე ძალიან წუხდა, რომ მიშკანის აშენებაში მას მონაწილეობა არ ჰქონდა მიღებული. მაგრამ მიდრაში გვიყვება, მიმართა გამჩენმა, რადგან შენ ასე წუხარ და წილი არა გაქვს მისაგებაში, მე დავწერ მის აშენებას შენი ხელით და რა თქმა უნდა ნათქვამია თორაში და აღმართა მოშემ მიშკანი. ფეხნიერების ფლობელო, მე არ ვიცი მისი აგება. გამჩენმა უთხრა, შენ მოინდომე და თავისით აიგება. მე კი დავწერ, რომ შენ ააგე, როგორც ნათქვამია. აღმართულ იქნა მიშკანი. მიშკანი მიდრაში აღნიშნავს, რომ მოშეს თავისი ბუნებრივი ძალებით, რა თქმა უნდა, არ შეეძლო მისი აგება. იმიტომ რომ ის არც ოსტატი იყო, არც არქიტექტორი იყო და როგორ შევძლებ მის აგებას, რომელიც ჩემს ძალას აღემატებაო და გამოიყენე შენი ძანა, უთხრა გამჩენმა. მართალია არა გაქვს შენ, მაგრამ მარტო როგორ უნდა ააგო, მაგრამ თუ მთელ ძალღუნეთ მოინდომე, სადამ ისაც შეძლებ დააკეთე, ხოლო შემდეგ თქვი, აქამდე შეძელი და ამის შემდეგ მე მჭირდება შენი დახმარება. და იქვე აიგება მიშკანი თავისთავად. აქედან ვსწავლობთ, რომ ადამიანმა უნდა გამოიყენოს მთელი თავისი ძალისხმევა, მთელი თავისი უნარი, მიცვა, რომ შეასრულოს თავისი შესაძლებლობის ფარგლებში, რაც შეუძლია. მაშინ გამჩენი ჩაუთვლის, რომ მან მთლიანად შეასრულა. ასე დაუმატა გამჩენმა მოშეს უმაღლესი ძალები, როცა მიშკანს აგებდა და ასე შეძლო მოშე მიშკანის აგება, ხოლო მთავრები არ გაშჯილა მიშკანისთვის, ამიტომ მათი შეწირულობა ყველაზე ბოლოს დაიწერა. შემდეგი მითითება, რომელსაც მოშე იღებს გამჩენისაგან, არის მცნება, რო აგებული იქნას მიზბეა ჰაქტორეტი, საკმევლის დასაწვავად. ესე იგი, მიზბეა ჰაპნიმი ან მიზბეა ჰაზახავი, ოქროსაგან დამზადებული ჰაპნიმი, რამე თუ ის იდგა თვითონ მიშკანის შიგნით. ის იდგა მენორასა და მაგიდას შორის და იყენებდნენ დასაწვავად, დაკრძალული იყო მასზე პირუტყვის მიტანა. გარდა ერთი დღისა, წელიწადში ერთხელ გამონაკლის წარმოადგენდა იომ კიპური, როდესაც მთავარ კოენს მიყავდა ხბო და თიკანი სამსხვერპლოზე, იმის განსაწმენდად, თუ მიშკანს შეეხო რაიმე უწმინდურობა. სამსხვერპლო დამზადებული იყო შიტი მისხლისაგან, გადაკრული იყო ოქროთი და ასევე გარშემო ჰქონდა ოქროს გვირგვინი, ქოენების გვირგვინის შესაბამისად. აჰარონს დაევალა, რომ მასზე ყოველ დღე უნდა დაეწვა ერთი მუჭა სურნელოვანი ბალახები ყოველი თამიდის მუდმივი მსხვერპლის მიტანის შემდეგ, რომელიც ხდებოდა დილას და შუადღის შემდეგ. გამჩენმა თქვა, რომ ქტორეტი მისთვის ყველაზე საყვარელი იყო ყველა შესაწირავებიდან, რამე თუ დანარჩენი შესაწირავები იყო ცოდვის გამოსასყიდი, ხოლო საკმევლის იყო სიხარულის და ბედნიერების გამომხატველი.
მაშინაც კი როცა მიშკანი და მთელი მისი მოწყობილობა მზად იყო და გული იყო სამსხვერპლოები, შეხინა გამჩენის არ გადმოვიდა, ვიდრე არ შესულდა ტორეტის შეწირვა. Мошем, раткмаунда, даамзада, кторети, да даамзада асеве цминда сацхеби зети. Шеме амишра. Да ис мзадебода асети цесит, гамченма укардаха мошес рон да аего сурнеловани балахები, унда даекуцмацевина, унда даелбу цқалში. Шемдег унда даесха зети да унда едугებინა, санам тел цқари мтлианат ар аорткодебода. Da ardarcheboda marto zeti da es iqo ase vtkvat satskhebi zeti mtavari povenisa da mepeebisa miukhedavat imisa rom moshem daamzada mkholot 13 logo da akhloebit chven sazomtan 8-9 litri ai es raudenoba sasauli sakmarisi iqo ro is gamoqenebuli qopili iqo rogorts gadasatan tazarshi aseve pirlol da meure tazarshi da ასევე კიდევ მეორე ტაძრის დანგრევის შემდეგ ის იქნა გადამალული და იმედი გვაქვს რომ მაშიახის მოგზანების შემდეგ ჩვენ დავმადლიანდებით მის ნახვას. მოშემ ასევე დაამზადა კტორეტი, გუნდრუკი, სურნელოვანი შესაწირავი, მასში გამოყენებული იყო 12 სახეობის სხვადასხვა სურნელოვანი ბალახი 12 მუხლის მიხედვით. მაგრამ ერთ-ერთ მათგანს გააჩნდა ძალიან ძაფრის სუნი. ეს იყო მინიშნება იმისა, რომ ისრაელის ერმა თემმა თავის მარხვებსა და ლოცვებში მონაწილე თუნდა გაიხადოს ერში მყოფი, ასე ვთქვათ, ცოდვილი ადამიანების. კტორეტის შემადგენელი მცენარეები, ასე ვთქვათ, მისი სახეობა ჩამოთვლილია თორაში, მაგრამ უნდა ვთქვათ, რომ ამ ასე ვთქვათ, შესაწირავ საქმეს ამზადებდა ავტინაისის ოჯახი, რომელიც გამჩენმა ასე ვთქვათ, ცნო გამორჩეულად, რომ მათ ქონოდა ღირსება და პატივი, ზუსტად ისინი ამზადებდნენ ამ ოჯახის წევრებისთვის იყო მხოლოდ მხოლოდ საიდუმლო. ბრძენები, რა თქმა უნდა, მათ სთხოვდნენ, რომ ეს საიდუმლოება გაემსხავნებინათ, მაგრამ ისინი ასე ვთქვათ, თავსიცავდნენ, იმიტომ რომ ამბობდნენ, რომ არის მომავალში საშიშროება, რომ არ იყოს ტაძარი და შეიძლება ადამიანმა უწმინდური გზისთვის გამოიყენოსო. მაგრამ ამ ოჯახის საპატივცემლოდ და სასიხადულოდ და საამაყოდ უნდა ითქვას, რომ ეს ოჯახი და ამ ოჯახში შემავალი ქალბატონები არასდროს არ გვაროდნენ სუნამოებს. Da am gvaris važebi, rodesats inishnebodnen da tsolat moqavdat gogonebi, tavidanle pirveli iqo tsinadadeba imisa, ro mat mteli tavis tsovrebis manzilze arunda ekhmarat tsunamoebi, rata ar gavtselebuli iqo tsari shekheduleba azri sazogadoebashi, ro isini amat piradis sargeblobistvis iqenebden. Aseve unda vtkvat, ro moqolilia chventan tanakhshi რო ასევე იყო ცნობილი ქოენების ლევების ოჯახი, გარმოს ოჯახი, რომელიც ჩაბათის შემოსვლის წინ აცხობდა საწონაო პურს და რა თქმა უნდა როგორც საქმების სუნამოს შემთხვევაში ჩამოიყვანეს ალექსანდრიიდან ასე ვთქვათ სპეციალისტები და მათ დაამზადეს ეს სურნელოვანი შესაწირავი, შესაწირავი კი დაამზადეს, მაგრამ ერთი თავარი ნაკლი გააჩნდა, როდესაც იწებოდა ის პირდაპირ სწორი სვეტის მიმართულებით ვერ მიემართებოდა და ამიტომ ისინი იძულებული იყვნენ, რომ ისევ ავტინაისის ოჯახისთვის მიემართათ დახმარებისთვის. ასევე იყო გარმოს ოჯახი, რომელიც აცხობდა პურსა, რა თქმა უნდა, როდესაც იყო გაჭირვება, სთხოვეს, რომ მათ ეს ცოდნა სხვებისთვის გადაეცათ. მაგრამ ისინი სასტიკუარზე იყვნენ, მაშინ ადამიანებმა იმ თაობის ლიდერებმა ალექსანდრიდან ჩამოიყვანეს პურის მცხომელები, მაგრამ მათი გამოცხობილი პური ფორმებიდან როიღებდნენ იშლებოდა. მაშინ ისინი ფორმის გარეშე ასე ვთქვათ, ცხელქვებზე აცხობდნენ, მაგრამ მაინც ისეთ ტექნოლოგიას ვერ მიახციეს, იმიტომ რომ ის პური, როდესაც მიქონდათ საწონაო მაგიცაზე, ხმებოდა. ჩებოდა. რო ამსადდა. და რა თქმა უნდა, ბრძენები მასპურობდნენ, მაგრამ ისინი როგორც ავტინაისის ოჯახის სასარგებლოდ, ამ ოჯახის გამოსმართას უნდა თქვათ და შევაკოთ ისინი, იმიტომ რომ ამ გვარის წარმომადგენლები
ძალიან კარგად გამოდიშეთ მიკროფონი. Პატარა ბავშვებსაც კი თეთრ პურს არ აჭმევდნენ, რომ საზოგადოებაში არ გავრცელებული იყო აზრი, რომ ისინი ამ პურის ცხობის ტექნოლოგიას საკუთარი. საქმარები ჩვენ საუბრეთ და შემდეგი თავი არის ისა. ისა ნიშნავს, როდესაც დაიწყებ აღრიცხვას. ამ პოზიციაში დაწყვია. ძალიან გთხოვთ, მიკროფონი გამოთიშეთ. საქმე შესაძლებელზე და ლაპარაკობთ საჩატარებ ისრაელში. დაიან გარის მათი რიცხვის მიხედვით და ეს ყველა მოიტანოს ნახევარი შეკელიო. უნდა ვთქვათ, რომ ეს არის მესამე აღრიცხვა. პირველად აღრიცხვა მოხდა, როდესაც იაკოვი თავისი ოჯახით ჩავიდა ეგვიპტეში და 70 კაცით ჩავიდა. მეორე იყო, როდესაც ჩვენ განთავისუფლების შემდეგ გამოვედით ეგვიპტიდან და გამოვიდა 600,000. ოქროს კერპი შეწოდების შემდეგ, რომ გაჩნდა ჭირი და რა თქმა უნდა, საჭირო იყო აღრიცხვა, აქ გამჩენი მიგვანიშნებს იმაზე, რომ ითვლიან ძვირფას, ხო, მნიშვნელოვანს და არა უბრალოს. და რატომ უნდა ყოფილიყო ნახევარი შეკელი? პირველი ის, რომ უნდა გავითვალისწინოთ, რომ მომავალში ადარის თვეში, როდესაც ახაშვეროშ მიუწონი და ამანი 100,000 ალან ოქროს ვერცხს, ჩვენ რა თქმა უნდა გამჩენმა ბრძანა და ეჩემა შვილებმის შესაწირავებმა დაასწროსო, ვიდრე გამოჩნდება მისი ხელიო და ბრძენებმაც დაადგინეს, რომ ყოველ შაბათს ადარის როშკოდეშის წინ ებრაელები ვალდებული არიან, რომ მიიტანონ ასე ვთქვათ ნახევარი შეკელი, ასე ვთქვათ, რომელიც გვახსენებს მას, როდესაც აკეთებდნენ ტაძრის დროს. ერთი ეს იყო მიშკანის ასაგებად შეწირული და მეორე წაუკრძალა მოშეს ადამიანების დათვლა. და აქედან ჩვენ ვიცით, რომ ებრაელებს საერთოდ არ ითვლიან, იმიტომ რომ იყო შემთხვევა, როდესაც მეფე დავითმა დათვალა ადამიანების სულადობით და გაჩნდა ასე ვთქვათ ჭირი. ამიტომ ჩვენ არ ვითვლით ადამიანებს, არამედ ვითვლით რაიმე ნივთს, ან ასე ვთქვათ, ნახევარ შეკელს. თანაც ნახევარი შეკელი საჭირო იყო იმისთვის, რომ რაც არ უნდა გამოჩენილი ადამიანი იყოს, რაც არ უნდა ბრძენი იყოს, თავისი ერის და თემის გარეშე ის არ არის სრულყოფილი და ის წარმოადგენს ნახევარს. კიდევ რატომ იყო საჭირო, ასე ვთქვათ, აღრიცხვა ებრაელების? იმიტომ რომ მართალია გამჩენმა იცოდა, რომ ებრაელი ერი ოქროს კერპს ამზადებდა და ასე ვთქვათ, შეხედეთ ამ ერს 40 დღის შემდეგ, რაც მათ ქვესნა ასევე ნიშნავო, ეხლა ოქროს კერპი შექმნესო და რა თქმა უნდაო, არ იმსახურებენო პატიებსო და გამჩენიო მათო თავის ხალხად არასდროს არ მიიღებსო. რა თქმა უნდა, გამჩენმა ჩვენ არ მიგვიღალა და ჩვენ თავის ხალხად მიგვიღო, ოქროს კერპის შეწოდება გვაპატია, მაგრამ უნდა ვთქვათ, არა ბოლომდე და სრულიად. ყოველთვის როცა არის ჩვენ ერზე განაჩენი, აი ეს ოქროს კერპის წოდვა თითქოს და ნაწილ-ნაწილ დამსხვრეულია და გარკვეული პროცენტებით ერევა იმ სასჯელში და ამაზე მოგვითხრობენ ასეთ ლამას მიდრას, რომ ერთმა ხელმწიფემ გამოსცა კანონი, როდესაც გარკვეული რაღაცა ცოდვისთვის ადამიანი უნდა ყოფილიყო ჩაქოლილი და დადეს უზარმაზარი ლოდის ქვა სასახლის წინ. მაგრამ მოხდა ისე, რომ ზუსტად ეს კანონი დაარღვია მისმა შვილმა და რა თქმა უნდა მეფე ძლიერ საგონებელში ჩავარდა, საკუთარი შვილი ტახტის მემკვიდრე როგორ უნდა დაესაჯა ამ უზარმაზარი ლოდის ჩაქოლვით. მაშინ ბრძენმა და კარგმა მრჩეველმა ურჩია, რომ თუ მოიქცეოდა ასე, ის თავის კანონს არ დაარღვევდა და შვილსაც გადაარჩენდა. ეს ქვა, ეს დიდი ლოდი უნდა დამსხვრეულიყო
და აი დამსხლეული პატარა უკვე კენჭების სახით უნდა ესროლათ მისი შვილისთვის და აი ზუსტად ეს იმაზეა ნათქვამი რომ გამშენდა ჩვენ გვალპატია არ გაგწყვიტა მთლიანად მაგრამ როდესაც არის სასჯელი გარკვეული პროცენტული შემადგენლობით გამშენდა ხსნებს ოქროს კერპის ცოდვას და უმატებს ამ სასჯელს მაგრამ დაითვალეთ ისრაელის შვილები გამჩენმა გამოიყენა გამოთქმა სეუ ეთ როშ დასნიშნავს სიტყვა სიტყვით რომ მართო ვთარგმნოთ არის აღმართეთ თქვენი თავები რომ მიშკანის საჭიროებისათვის მონეტის შეწირვით ისინი გამოისყიდდნენ როდესაც დაითვლებოდნენ ხო თავიან სიცოცხლეს რომელზეც უფლება დაკარგეს ოქროს კერპის შექმნით ასეთი ხერხით მათი აღრიცხვისა შესაწირავების გზით ებრაელები მიიღებენ სამაგიეროს ამითი ასიონ თავიანთი თავები ესე იგი გამოისყიდონ ოქროს კერპის ცოდვა მოისმინა რა ეს სიტყვები მოშე შეშინდა მან იფიქრა რომ ებრაელებს ამ ცოდვის გამოსასყიდად დაჭირდებოდათ ძალიან დიდი თანხა რამდენი ფულია საჭირო რო ადამიანმა გადაირჩინოს თავისი სიცოცხლე ფიქრობდა ის შესაძლოა გამჩენი მოითხოვს თითოეულისაგან ალანტი ვერცხლი რაც ტოლფასია 3000 ვერცხლის მონეტისა ან მოითხოვოს თანხა რომელიც თორამ დაადგინა ადამიანისათვის რომელმაც სახელი გაუტეხა თავის ცოლს ხო 100 ვერცხლის მონეტა რამე თუ ჩვენ შევარცხვინეთ მისი სახელი რადგან ყიროდით აი შენი ღმერთიო ისრაელო და აშემი მოითხოვს იმ მონეტას რომლის ღირებულებაა მინიმუმ 50 ვერცხლი რომელიც არის ღირებულება თუ რომელიც უნდა გადაუხადოს ქალიშვილის მამამ შემარცხენელმა ჩვენი მდგომარეობა მსგავსია იმისა რომ ჩვენ შევქმნით კერპი და დავარდვიეთ გამჩენის აკრძალვა არ გყავდეთ სხვა ღმერთები ყველაზე მცირე რასაც მოითხოვს გამჩენი ამ ცოდვისათვის თითოეულისაგან არის მონეტა რომლის ეკვივალენტი იქნებოდა 30 შეკელი მორკინალი ხარის პატრონი რომლის ხარიც მიიტანს ზიანს ჯარიმდება 30 შეკელით ჩვენ კი გამჩენის დიდება გავცვალეთ ხარის მსგავსიო არაა ყველაფერი ისე როგორც ჩვენ ფიქრობ მოშე დამშვიდა გამჩენმა თქვენ არ დაგჭირდებათ არც 100 არც 50 არც 30 ვერცხლის შეკელი რამე თუ რასაც მე ვიტყოვ თითოეული ებრაელისაგან ეს არის შემომწირო ერთი წვრილი მონეტა ნახევარი შეკელის ღირებულებით აღრიცხვისათვის შეწირული ნახევარი შეკელით დამზადდა მიშკანის საყრდენი ძელი რატომ ბრძანა გამჩენმა შეეწირათ მონეტა ნახევარი შეკელის ღირებულებით და არა შეკელით ეს იყო შენდობის ნიშანი მათ შეცოდეს ნახევარი დღის ხანგრძლივობის შემდეგ წუთიდან როცა ელოდნენ მოშეს დაბრუნებას და მათ ამისათვის გაიღო ნახევარი შეკელი. ამას გარდა ნახევარი შეკელი ტოლფასია 10 გერიმისა რომელიც გამოისყიდის 10 მცნების დარღვევას, რომელიც მოიმოქმედეს ხმოს დაყვანისცემით. ნახევარი შეკელის შეწირვა თითოეული ებრაელის მიერ არ არის ამავდროულად მცნება დაკავშირებული ოქროს კერპთან, ესაა მუდმივი შესაწირავი რომელიც ებრაელმა უნდა გაიღოს ყოველწლიურად და ამ თანხით შეიძინებოდა პირუტყვი მთელი ერის ცოდვის გამოსყიდვისთვის. თველი ქვეყნიერების შესაწირავები ინახებოდა სპეციალურ შენობაში და როდესაც საჭირო იყო მისი გამოყენება, თავარი ქოენი შედიოდა და ვთქვით, რომ როგორ ხდებოდა ამ პროცედურის ჩატარება. ყველა ებრაელს ჰქონდა ერთნაირი წილი მიშკანის აგებაში, რათა არავის არ ეტრაბახა, რომ ვინმე სხვაზე მეტი გასცა. და რა თქმა უნდა, როდესაც მეფე დავის ჰქონდა სურვილი გამჩენისთვის სახლის აშენებისა და მან ციონის მთა შეისყიდა ამისთვის, რა თქმა უნდა, მას ჰქონდა შესაძლებლობა, მაგრამ 60 კესეტად იყიდა ეს ადგილი და თურაში მინიშნება და სამწუხაროდ ჩვენ ასეთი კიდე ორი ადგილი გვაქვს და რომელიც ფულითა გვაქვს ნაყიდი მიუხედავად იმისა
რო აბრამ შეპირდა, რო მთელი ისრაელის ტერიტორია მისი და მისი შთამომავლობის იქნებოდა, მეფე დავითმა ტაძრის მთა შეიძინა, ასე ვთქვათ, ციონის მთა ტაძრის ასაგებად, ასევე შხემში იაკოვავინმა შეიძინა ადგილი, სადაც დაკრძალული არის დედა რახელი და იოსები, და არც ეს არ არის დღეს ჩვენ გამგებლობაში, არც ტაძრის მთა არ არის ჩვენ გამგებლობაში, და არც მახბელას გამოყვავული, რომელიც შეიძინა აბრამ ავინმა სარას დასაკრძალვად, და ის არის, ასე ვთქვათ, საბოლოო მოსასვენებელი ადგილი ჩვენი პატრიარქი დედების და მამების, და რაც არ უნდა პარადოქსი იყოს, სამივე თორაში მითითებაა, რომ შეძენილია საკუთარი გულით, სამივე დღეობით სრულად ჩვენ განკარგულებაში არ არის. მაგრამ დავუშვათ, რატო უნდა მიიღო გაესათ მხოლოდ ნახევარი შეკელი. Უფრო ლოგიკური იქნებოდა, რო ის ყოფილიყო საკუთარი მონეტა, მაგრამ რაბი შლომო ჰალევი ალკაბეცი ბრძანებს, რომ ეს არის ადამიანი, ავტორი სიმღერისა, რომელსაც ყოველ შაბათს მღერი ვართ ლეხა დოდის. ყოველი ებრაელი, როგორი წმინდაც არ უნდა იყოს, ის მხოლოდ ნაწილია. ყველა თორის მცნების შესრულება შეუძლებელია დამოუკიდებლად, რო ადამიანმა მთელი თორა შეასრულოს. ყველა ებრაელი ერთად არის მთელი ერი, და თითეული ცალ-ცალკე მხოლოდ ნაწილი. ხო? და უნდა ვთქვათ, ამის შემდეგ უკვე თორაში საუბარია, რომ გამჩენი მიმართავს მოშეს, რომ მე დავნიშნე ტაძრის ასაგებად, ასე ვთქვათ, მოუხმე ბეცალელსო. და თუ შესაფერისად მიგაჩნია ბეცალელიო. და თუ შენ მიგაჩნიაო, მოშე რაბენუ მითხა, რასაც გითხარია, ჩემთვისაც მისაღებიაო. მაგრამ გამჩენი ეუნება, მიუხედავად ამისა, წადიდა მოელაპარაკე ხალხსო და წავიდა და ჰკითხა ხალხს. სასურველია თქვენთვის ბეცალელიო და უთხრეს. თუ შენთვის და გამჩენისთვის სასურველია, რა თქმა უნდა ჩვენთვისაც იქნებაო. ესე იგი, 3300 წლის წინ, ჯერ კიდევ უნდა ვთქვათ ძალიან დიდი ხნით ადრე, გამჩენი გვასწავლის, რომ ადამიანმა არ უნდა მიიღოს ერთპიროვნული გადაწყვეტილება, რომ ის ყოველთვის ვალდებულია მოეთათბიროს თემის წევრებს, და უნდა ვთქვათ, რომ ეს წესი ყოველთვის უნდა მუშაობდეს, იმიტომ რომ მარტო ადამიანს არ შეიძლება ხელეწიფებოდეს განსაზღვროს ყველაფერი. ახლა უნდა ვთქვათ, რომ კიდევ რატო იყო შეკითხვა. ამ დროს უნდა ვთქვათ, რომ ბეცალელი არის 13 წლის ვაჟკაცი, ბიჭი, ახალგაზრდა. წლოვანებით უნდა ვთქვათ, თითქოს და ის არ შეეფერება, ასე ვთქვათ, ამ საქმეს, მაგრამ უნდა ვთქვათ, რომ ბეცალელი არის შვილიშვილი ხურისა, რომელიც იქნა მოკლული, როდესაც ადამიანები მოითხოვდნენ ოქროს კერპის დამზადებას, და ხურმა, ასე ვთქვათ, არც თუ ისე სუბუქად, კაცრად მიმართა ხალხს, თქვენ იმსახურებთ სასტიკ სასჯელს ასეთი მოთხოვნისთვის. ეს არის თქვენი მადლიერება იმ სასწაულებისათვის, რაც გამჩენმა გაგიკეთათო. და უნდა ვთქვათ, რომ ხური უხსნიდა და თან სდევდა და იცავდა, ასე ვთქვათ, თავს, მაგრამ უნდა ვთქვათ, რომ ზოგიერთები ხალხიდან, რომლებიც არც თუ ისე მნიშვნელოვანი პიროვნებები იყვნენ, შეეცადნენ ხურის გაჩუმებას და ის, ასე ვთქვათ, ხვებით ჩაქოლეს. რატომ არ დაუშალა გამჩენმა ამ ადამიანს და რატო არ დაიცვა ხური ჩაქოლისაგან? იმიტომ რომ წერია, რომ გამჩენმა თქვა, კი, შენ იბრძვი ჩემი სახელის მინდაც საყოფად, მაგრამ არა გაქვს უფლება ასე უხეშად ელაპარაკო ჩემ ხალხსო. კი, შენ ჩემი სახელი მოამაღლეო და ამის დამსახურებისთო შენ შვილიშვილს ბეცალელს აღავსე ისეთი ნიჭით, რომ ის ააშენებს ტაძარს და მისი სახელი, და რა თქმა უნდა შენიც, სამუდამოდ დარჩება თორაშიო. ამიტომ უნდა ვთქვა, რომ ბეცალელი იყო ხელმარჯვებული ოსტატი, რომელმაც ააგო გადასატანი ტაძარი. ახლა მოყოლილია მასეხეთ შაბათში, როდესაც მოშე რაბეინუ გამჩენმა უთხრა,
რომ დაასულიყო და ჩამოეტანა რწმენის დაფები, ის ავიდა და გააფრთხილა ხალხი, რომ 40 დღე ელოცათ მისთვის, რათა ის ანგელოზებს არ დაეზიანებინათ, და რომ გავიდა მოშე რაბენუ ავიდა საღამოს, და რა თქმა უნდა ადამიანები, ასე ვთქვათ, გამოცვლაში შეცდნენ და საღამოს არ უნდა ჩამოსულიყო, იმიტომ რომ ეს უკვე დღის დასასრული იყო. Მაგრამ მათ ეს ვერ გაითვალისწინეს, მაგრამ მათ და სასიკეთოდ უნდა ვთქვათ, რომ მათ მოშე შემცვლელი არ სურდათ ნამდვილად. Მათ სურდათ მეკავშირე გამჩენსა და თემს შორის. Და როდესაც მივიდნენ და მოსთხოვეს და მოხდა ფაქტი, რაც მოხდა, რომ ხური ჩაქოლეს, რა თქმა უნდა არენმა ქოენმა იფიქრა, რომ თუ მასაც შეეხებოდნენ, მაშინ საშინელი ცოდვა იქნებოდა, იმიტომ რომ მთავარი ქოენის დასჯისთვის ისინი ნამდვილად ვერ გადაურჩებოდნენ კაცს დასჯელს. Და მან იფიქრა, ეთამაშა დროის გაყვანის ტაქტიკა, და რა თქმა უნდა იცოდა, რომ ქალებისთვის მეტად ძვირფასია და მნიშვნელობას ანიჭებენ ქალბატონები თავიანთ სამკაულებს და უთხარ, რომ აი წადით თქვენი ქალიშვილებიდან თქვენი მეუღლებისაგან მომიტანეთო სამკაულებიო და რა თქმა უნდა ქალების სასიკეთოდ უნდა უთქვათ, რომ ისინი მოწოდების სიმაღლეზე აღმოჩნდნენ და მათ არანაირი მსხვერპლი არ გაიღეს, მაგრამ თვითონ მამაკაცებმა მოიძრეს თავიანთი ასე ოქროს ნივთები, ბეჭდები, სამაჯურები, ყელსაბამები, საყურეები და მიუტანეს არონს. Და რა თქმა უნდა არონი ცდილობს, რომ დრო გაიყვანოს, რამე თუ არონისთვის ცნობილია, რომ მაშინ ასე ვთქვათ, ადამიანები მიცვეული არიან კერთაყვანის მცემლობას, არის ასე ვთქვათ შეზღუდვები, მაგრამ უნდა ვთქვათ, რომ მათთან ახლო იდგნენ კიდევ ეგვიპტიდან გამოსული ასე ვთქვათ ჯადოქრები, იანუსი და იამბრუსი და ასევე მიხა, რომელმაც მოიპარა ოქროს ფირფიტა, რითიც მოშე რაბეინუ წყლიდან ამოიყვანა ნილუსიდან სარკოფანგი იოსება ცადიკის და ამ ფირფიტაზე, ოქროს ფირფიტაზე იყო კაბალისტური გამოთქმები და ეწერა ოლე შორ, ამოდი ხარო, იმიტომ რომ იოსება ცადიკი თურაში მოხსენებული იყო ხარის სახელით. აი ამ იანუსისმა და იამბრუსმა ასე ვთქვათ, წარმოსთქვეს გარკვეული ასე ვთქვათ შელოცვები, მიხამ ჩააგდო ეს ფირფიტა და ამოვიდა ასე ვთქვათ ხმო. მიუხედავად არონის კეთილი სურვილისა, ის ამოქმედებისათვის მაინც უნდა ვთქვათ დაისაჯა, რომ უნდა ვთქვათ, რომ მისი მოქმედება იყო სათებარი, მას სურდა, რომ დაეწევა დრო, მაგრამ ეს მოგვაგონებს ადამიანს, რომელსაც სურდა სიწმინდის მიღწევა და მან შაბათი გამოაცხადა მარხვის დღეს, იმიტომ რომ შაბათს მარხვა აკრძალულია. აი სწორედ ეს იყო მიზეზი, რომ არონ კოენს მაინც შეცდომად ჩაეთვალა. ისრაელის შვილები, უნდა ვთქვათ, რომ კერფს თაყვანს არ სცემდნენ, უბრალოდ მათ ყავდათ ეს როგორც მეკავშირე. ეს იყო ერთი ნაწილი ხალხისა, მაგრამ იყვნენ მეორენი, რომელიც გახარებულები იყვნენ იმის გამო, რომ მოიშორეს შეზღუდვები, რომელიც მოშემ დაუწესა, ზნეობრივი შეზღუდვები რო იყო თორის მითითებით, მაგრამ უნდა ვთქვათ, რომ იყვნენ ადამიანები, რომლებსაც ჰქონდათ ასე ვთქვათ სხვა ფიქრები და სხვა განზრახვები, მაგრამ არნაფოელმა განაცხადა, რომ ხვალ შედგებოდა დღესასწაული გამჩენის საპატივცემლოდ. მან ეს რა თქმა უნდა ორ მნიშვნელოვნად განაცხადა, რომ ზეინი მზადდებოდა გამჩენის საპატივცემლოდ და არა კერპის საპატივცემლოდ, მაგრამ არონის სიტყვებში დაფარული იყო ტრაგიკული წინასწარმეტყველება და უნდა ვთქვათ, რომ ამის გამო ის იყო სევდიანი. მაგრამ ის გრძნობდა, რომ რა თქმა უნდა ცოდვილები დაისჯებოდნენ. ოი შენ გეკუთნის სამართლიანობა, ხოლო ჩვენ სირცხვილი, ფიქრობდა არონი. სწორედ იმ წუთს, როდესაც ადამიანები ეთაყვანებოდნენ კერპს და გამჩენის ზეცაში ამზადებდა საფირონის დაფებს, რომელზეც საკუთარი თითით წერდა ათმცნებას და ეს იყო ასე ვთქვათ საჩუქარი, რათა მიეცა საუკუნე სიცოცხლე ებრაელებისათვის, ისრაელის პირველმა ვაჟებმა მიიტანეს სამსხვერპლო და ამით მათ უფლება დაკარგეს გამჩენის მსახურებაზე. მიუხედავად იმისა, რომ ძირითადად კერპის საყვანის წეს არა ებრაელებმა,
გამჩენმა როგორც ჩვენ უკვე ვიცით დაადანაშაულა ყველა ებრაელი, რამე თუ მათ არ გაუწიეს წინააღმდეგობა. როგორც კი გამოჩნდა ასე ვთქვათ ხარი, დიდების რუბელმა დატოვა ბანაკი და ებრაელები დაარჩნენ დაცვის გარეშე. და თუ არ ახსოვნა აბრამის, იცხაკის და იაკოვისა, ამჯერად გამჩენი გაწყვეტდა ებრაელებს, რამე თუ მიუგო მოშეს ისინი იმსახურებენ განადგურებას, რამე თუ მე დავინახე, როგორი უმებლები არიან. ისრაელის ზენი უმებლიერია, მაგრამ მათ აქვთ მახასიათებელი ჯიუტობა. სწორედ ეს არის მათი დადებითი თვისება, რომელიც უნდა გამოვიყენოთ გამჩენის, ასე ვთქვათ, სამსახურისთვისო. ებრაელები არ იხევენ თორის კანონების დაცვისას, არავითარ დედამიწაზე არსებული სიკეთის სანაცვლოდ. ის მაშინაც კი თუ განიზიან კანჯვას და წამებას, მაინც უარს არ ამბობენ გამჩენის მსახურებაზე და ჩვენი ბრძენები თანახში ასახელებენ, ასე ვთქვათ, სამ სულიერს სიჯიუტის მიხედვით. პირველი არის მამალი, მეორე არის ძაღლი, ხოლო მესამე არის ადამიანი. ჩვენი ბრძენები მოიხსენიებენ ძაღლს და მამას, როგორც ორ უკიდურესებას სიწმინდისა და უწმინდურობას შორის. მამალი, რომელიც უთენია, კვირის და აღვიძებს ადამიანს და მოუწოდებს გამჩენის მსახურებისთვის, ხო? მაგრამ უნდა ვთქვათ, რომ ძაღლი ამის საპირისპიროა და ყველა პირუტყვებთა შორის სიწმინდით და სისუფთავით უნდა ვთქვათ, რომ ყველაზე ცუდი მახასიათებელი გააჩნია, მაგრამ ებრაელთა ჯიუტობა შესაძლოა გამოყენებული იქნას სიწმინდისაკენ და სიწმინდისა და უწმინდურობის განსხვავება შორის, ხო? ესე იგი, არის ძაღლი და არის მამალი და ებრაელს აქვს არჩევანი საისწავლა. თუ კი ის გამოიყენებს მატერიალური წარმატებისთვის, მაშინ ის მოგვაგონებს ძაღლს, მაგრამ თუ სულიერებისთვის, მაშინ ის არის მამალი. ებრაელები შეიქმნენ უმობელი მისთვის, რათა ამ ჯიუტობის დახმარებით მიაღწიონ სულიერ დიდებულებას. ეს აძლევს მათ უფლებას, მიუძღვნან თავი გამშენს, უარყონ ყველაფერი მატერიალური და შესწირონ საკუთარი სიცოცხლე გამჩენს. და აი, როდესაც უკვე ბანაკში გაესმა საზეიმო ხმები, გამჩენმა უთხრა: წადი ნახე, როგორ დაეცა შენი ხალხიო და მოშერაბეინო რწმენის საფებით ხელში ჩამოდის, ასე ვთქვათ, და მას მთის ძირში ელოდება მისი ერთგული მოსწავლე იოშუა ბენუნი და ეკითხება: რა ხმებიაო? არს გამარჯვების ეჟინას გავსო და არს დღესასწაულის ლხენასო. და რა თქმა უნდა, მოშერაბეინო რომ მივიდა და ნახა კერპის გარშემო მოცეკვავე და მღერალი ხალხი, მას სურდა, რომ ეს დაფები უკან დაებრუნებინა, მაგრამ ბრძენები დაედევნენ და უნდა ვთქვათ, რომ დაფები, რომელიც სულიერი იყო და თითქმის წონა არ გააჩნდა, აი ამ შემთხვევაში მასზე დაწერილი წმინდა ასოები აფრიდნენ ცაში, ეს შეიქმნა, ასე ვთქვათ, მხოლოდ მატერიალური ქვები და მოშერაბეინო მიფიქრა, რომ გამჩენი ამ ერს ეხლა სასტიკად დაჭისო და ჯობია მეც მაცავი დამნაშავე ვიყო და რწმენის დაფები დაამსხვრია და ნამსხვრევებად აქცია. მივიდა არონთა და ეუბნება, რომ რა დაგიშავა ამ ხალხმა, რომ ასეთ ცოდვაში შეიყვანეო და რა თქმა უნდა არონი ცდილობს, რომ თავი იმართლოს და შენ კარგად იციო ეს ხალხი როგორიაო, მე ვცდილობდი, იმიტომ რომ არონი კიდე დგას ჩაფუჩით ხელში თითქოს და აი ბოლო დარტყმისთვის ემზადება, რომ თითქოს არ არის დასრულებული, მაგრამ უნდა ვთქვათ, რომ მაინც მოშერაბეინო მიხვდა, რომ ეს არ იყო არონის გადაწყვეტილება, რომ ის მართალი იყო და სიმართლეს ლაპარაკობდა, მაგრამ და ჩემმა მასწავლებელმა ამარიცოს რიცხვა: მე შენთვის ცნობილია, რომ ამ ხალხს აქვს სურვილი და მოითხოვს შემცველს. მე კი მოვითხოვე იქ, რომ მათ იჩქარეს და მომიტანესო. მე ჩავაგდე ცეცხლშიო და აი მოხდა, რაც მოხდაო. ხო? და უნდა ვთქვათ, რომ ოქროს კერპის დამზადების შემდეგ მოშერაბეინომ რო დაამსხვრია ყველას და ალევინა, გარდაიცვალნენ ადამიანები და შემდეგ მოუწოდა ლემისტოვის წარმომადგენლებს, რომ მათ აეღოთ ქლები და გაენადგურებინათ მათი ძმები, ყველა ისინი, ვისაც ჩუღზე გაუჩნდებოდა ნიშანი და რა თქმა უნდა ლევებმა ის ადამიანები ამოხოცეს.
ეს ადამიანები, რომლებმაც არავითარი გადაწყვეტილება არ მიიღეს და არ დაუშალეს, მაგრამ იყვნენ ადამიანები, რომლებსაც არ მიუღიათ მონაწილეობა, მაგრამ გულში თანაუგრძნობდნენ და ამ მესამე კატეგორიის ხალხისთვის მეორე დღეს გაჩნდა ჭირი და რა თქმა უნდა ისინი დაიხოცნენ. Da, unde vătcoat, roesico, cola categorii adamiane bisașeli, da, zustat am ieșit de gariro, cam ce ni mă uitros, trans agrisoas. Podesat ere vreau mați amua pe nățină ta deba, arun mai fi craro, kerpista, pani sunt sema adamiane, salian hrmat condat, ceabu de buli, da, tulem da mat gulepsi. Am ieșit atuis mas surda, roaies, აღმოეთ ხრა და გამოეტანა დღის სინათლეზე ენახა თუ ვინ იყვნენ ეს ადამიანები და აი ამის შემდეგ ცოდვილები გამოჩნდებოდნენ და შესაძლებელი იქნებოდა მათი დასჯა და განწმენდა ხალხის და მათი მოცილება. ესე იგი, უნდა ვთქვათ, როგორც ჭრილობა იკურნება მისი გაჭრის შემდეგ, რომ ჩირკი გამოდის, ასევე სურდა არონს, ასე ვთქვათ, ერის გაჯანსაღება ამ ასეთი კატეგორიების ხალხის ასე ვთქვათ, მოშორება და აი ეს იყო მიზეზი, რომ არონი დაეთანხმაო, რათა ურწმუნონი ემხილებინაო, მაგრამ არონი შეცდაო. შხამიანი ფესვი იმალებოდა არა ებრაელებში, არამედ ერევრავში, რომელთაც მოითხოვეს და გააკეთეს ოქროს კერპი. ამის შემდეგ მოშე რაბეინუმ გამოაცხადა, რომ მილია შემელაი, ვინც გამჩენთან ჩემთანო, და ეს არის უბრალოდ ის მოწოდება, რომელიც შემდეგ ბევრი წლების შემდეგ გამოიყენეს მაკავეელებმა, იმიტომ რომ მას სურდა განესაზღვრა ასე ვთქვათ, გამჩენის მოშიში ადამიანები და ასე ვთქვათ მისი უამოყოფელები, რომლებიც ასე ვთქვათ, რომელსაც კიდევ გულში ჰქონდათ კერპებისადმი მიდრეკილება და მიზიდულობა. უნდა ვთქვათ, რომ ამის შემდეგ როდესაც ეს მოხდა, ასე ვთქვათ, ბანაკში ჭირი და განწმენდა, მოშე რაბეინუმ დაიბარა და ეს იყო 17 თამუზი, რომ ის ადიოდა, რომ გამჩენთან, ასე ვთქვათ, მიეღწია შენდობისათვის და ის 40 დღის განმავლობაში ლოცულობდა და ევედრებოდა კურთხეულ გამჩენს, რომ არ გაეწყვიტა ეს ხალხი და მოყავდა ბევრი არგუმენტები, კურთხეულო გამჩენო, შენ ეგვიპტიდან გამოსვლის წინო, ეს ხალხიო ოქრო და ვერცხლით შემოსეო, სიმდიდრე მიეციო, ლომი ღიზიანდება, თუ კი მას წინ უდგასო, ხორცით ლანგარიო. მოშეს მოჰყავდა ბევრი არგუმენტები, რატომ აფრქვევ რისხვას ამ ხალხის მიმართ, რომელიც გამოიყვანა ეგვიპტიდან. მათ სულაც არ სურდა ჩენი სანაცვლო, მათ უბრალოდ სურდათ მეკავშირე აღემართათო, ისინი შენს მსახურებაზე უარს არ ამბობდნენო. ნუ განრისხდები შენ, მხოლოდ ახლახან გამოიყვანა ისინი ეგვიპტიდან ქვეყნიდან, სადაც ყველა ეთაყვანებოდა ხბოს და ისინიც მათ ბაძავდნენო. მოშე უმტკიცებდა, თუ კი შენ გაანადგურებ ებრაელებს, მაშინ ეგვიპტელები დარწმუნდებიან, რომ მათი ასტროლოგები, მათი ვარსკვლავ მრისხველები იყვნენ ჭეშმარიტები, რომ ისინი ასე ვთქვათ მიუთითებდნენ ებრაელებს, რომ არ წავსულიყვნენ, იმიტომ რომ ფარაონი გვაფრთხილებს, რომ მე ვხედავრო თქვენ გემუქრებათ ეგვიპტეში განადგურება, რომ თქვენ იქ დაიხოცებით და კიდევ სამყაროში მცხოვრები ხალხები იფიქრებენ, რომ შენ ეს ხალხი გამოიყვანეს დასაღუპავად და გასანადგურებლად და არ შეგწევს ზალა, რომ ეს ხალხი შეიყვანო აღთქმულ მიწაზე, მიწაზე, რომელიც შეპირდი მათ პატრიარქ მამებსო. გაიხსენი აბრამი, რომელმაც 10:60 გაიარა და ჯერ კიდევ შენ არ დაგიჯილდოებიაო და აი ეს ჯილდო იყოს მისი სამომავლების გადასარჩენათო. შეიბრალე ისინი, რამე თუ მათ ყავთო წმინდანებიო და თუ მათ შორის იქნება 10 წმინდანიო, მაშინ არ გავწყვეტო. და რა თქმა უნდა, მოშე ცდილობს, რომ ჩამოთვალოს ახარონი, ელაზარი, ითამარი, ფინხაზი, იოშუა ბენ ნუნი, ქელევი, თუ შეიძლება მეეცო, რა თქმა უნდა შეიძლებაო და რა თქმა უნდა გამოვიდა შვიდი და მაშინ მოშე რაბეინუმ მართავს, რომ თუ შეიძლება, რომ ასე ვთქვათ, ჩვენი პატრიარქების დამსახურება გამოვიყენო, თუ აბრამ, იცხაკის და იაკობისო. ესე იგი, მოშე მარიცოდა, შეეძლო თუ არა შეევსო ეს სია მიცვალებულთა სახელები. 40 დღიანი განუწყვეტელი ლოცვა-ვეზდრების შემდეგ გამჩენი დათანხმდა პატიებას, არა მათი დამსახურებით, არამედ ისევ მათი წინაპრების დამსახურებით. ეხლა კი წადი,
და გაუძახი ხალხს ართმული მიწისკენ. Იმის მაგევრად რომ ერთ ბაშად გავანადგურო ერი, მე გავანაწილებ მათ ცოდვას თანაბრად თაობებზე. Ყოველთვის, როდესაც ებრაელ ერს დაატყდება სასჯელი, მე დავამატებ ნაწილს ოქროს კერპის შექმნის ცოდვიდანო. Ავისთვის ბოლოს Moshe Rabbeinu დაბრუნდა ბანაკში და ამითი მიაღწია, გააღვიძა გამჩენის გულმოწყალება და გადაარჩინა ებრაელები სამუდამო განადგურებას. Და გამჩენი ეუბნება, რომ ადამიანმა, ვინც რაიმე დააშავა, რა თქმა უნდა, თვითონ უნდა გამოასწოროს ეს დანაშაული და უთითებს Moshe Rabbeinus, რომ მან გააკეთოს ახალი დაფები. Რამე თუ შენ დაამსხვრიე, ეს მნიშვნელობა, რომ შენ დააზიანე, შენ მე უნდა გამოასწორო. Და კი მაგრამო, როგორ გაიგებენო ეს ადამიანებიო, რომ ეს შენი გადმოცემულიაო? Ამაზე ნუიდარდებ, მე მოვიმოქმედებ ისე, რომ ისინი ირწმუნებენო. Ახლა რა განსხვავება იყო პირველ დაფასსა და მეორე დაფებს შორის? პირველად, ყველა მიხილა გამჩენის დიდება, ხო? მაგრამ ოქროს კერპის დამზადების შემდეგ სულიერ კაპიტან ისინი ჩამოვიდნენ, ისეთი წმინდანები აღარ იყვნენ. Და როცა მოშე ჩამოვიდა და თვითონ მოშე ასხივებდა და მას ვეღარ უმზერდნენ, და ვთქვათ, რომ რა თქმა უნდა ეს ნიშანი იყო, რომ მათ ისი წმინდა დაკარგეს, რომელიც გააჩნდათ ეგვიპტიდან გამოსვლის შემდეგ და როდესაც მათ ქვესნა ასე ვენიშმა. თან როცა მიიღეს პირველად 10 მცნება, რა თქმა უნდა ყველა შეშურდა ებრაელების და შურმა შედეგი გამოიღო, მოხდა ის, რომ მათ დაამზადეს ოქროს კერპი. Amito meore etapebi miigres qovelgvari emotsiis, ase vtkvat, ceremoniis gareshe, imito ro tseria qvelafer dafarulze, ainara ar mokmedebs. Amito adamiani valdebulia ro tavisi koneba tianat ar gamoamzeoros, ar gamoashkaraos, tan imito ro dafarulze da shenakhulze ainara ar mokmedebs. Ახლა მეორე დაფები როგორ უნდა დაემზადებინა? ისინი იყო ძვირფასი საფირონის ქვებით იყო და გამჩენი მიუთითებს, რომ გათხარე შენი კარვის ქვეშო და იქო აღმოაჩენო ძვირფას ქვებსო. ამით გვასწავლიან, რომ ადამიანი, ვინც თორას სწავლობს, ვინც გამჩენის მსახურებაშია, მას ყოველდღიური სარჩო არ მოაკლდება და გამჩენი იზრუნებს მასე და მას სარჩოს საძებნელად შორს წასვლა არ მოუწევს, ისევე როგორც ასე ვთქვათ მეორე პირველი მაგალითი, რომ ვთქვით, რომ დიდებულებმა, უხუცესებმა, ცადიკებმა უდაბნოში მანასთან ერთად მიიღეს ძვირფასი ქვები, ესე იგი კარვის ზღურზე ჩამოსდიოდათ. Მოშემ იპოვა ასე ვთქვათ განძი, გამოთალა ორი ფილა. Და რა თქმა უნდა, თორაში კიდევ დაწერილია, რომ ყველა ებრაელი უნდა გამოსულიყო ეგვიპტიდან გამიდრებული. მაგრამ მოშეს უნდა ვთქვათ, რომ ეგვიპტიდან არავითარი სიმდიდრე არ წამოუღია, ის ეძებდა და წამოიღო Moshe Rabbeinus ხედარი, მაგრამ თორა რა ხან წერს, მასში ჭეშმარიტება და ის უნდა შესრულდეს და აი იმ შემონათალით ამ ქვებისგან რო დაამზადა ორი ფილა, აი ამ შემონაჭერით გამდიდრდა მოშე. Tu ipikrep shen dghe dagame toraze aseti mititeba misa aseve gamchelma Joshua ben Nus miagtsel zarmatebas qvela shen sakmianobashi da ratkma unda gamotlis shemdeg gamchelma ubzana ro Moshe unda asuliqo ukve mesamet da es iqo Elulis roshkhodeshi unda aetana es akhlas gamotlili dafebi da mesame chamosla vitit ro es aris Yom Kippuris dges otsa sabolovot ase vtkvat тишлейзачи, хотя гамченма саболоот апатия ებრაელებს ოქროს კერპის წოდო. Да როდესაც უკვე ჩამოვიდა Moshe Rabbeinus სახე ანათებდა და ასხივებდა, Moshe მარიცოდა, მისი სახე რო ასეთი ნათებით იყო და რა თქმა უნდა ებრაელებს ყოველას ეშინოდა და მას ვეღარ უყურებდნენ და Moshe Rabbeinu უნდა ვთქვათ, რომ დადიოდა ის საფარით, პირბადით და იხსნიდა მხოლოდ იმ შემთხვევაში, როდესაც ის თორას დასწავლიდა. გამჩენმა გადასცა მოშეს აი ეს მანათობელი სხივები, რათა ეჩვენებინა ხალხისთვის, რომ მისი მსგავსი არავინ არ არის, და არც არავინ არ შეიძლება იყოს და ისინი შეცდნენ, როცა ეძებდნენ მის შემცდელს. როდესაც ისრაელის შვილები სწავლობდნენ თორას,
შეეძლოთ მოშერაპეინის ყურება დიდი შუქების და ბზინვარების და უნდა ვთქვათ, რომ აი ადამიანიც თორის სწავლით მადლიანდება გამჩენის სხივს და შუქს. Ახლა ვთქვათ, თუ რატო რა იყო მიზეზი, რატომ შეცოდეს ისრაელის შვილებმა. Არ შეიძლება არ აღნიშნოთ, რომ ეს თაობა იყო ყველაზე წმინდა თაობა, რაც კი არსებობს სამყაროში და რაც კი ყოფილა, იმიტომ რომ ამ ადამიანებმა თავიანთი სიწმინდის დონით მიაღწიეს იმას, რომ სინაის მთაზე გამჩენის შეხინა იხილეს, ხო, და ანგელოზებს გაუტოლდნენ. Მაგრამ როგორც მათ ჰქონდათ ისეთი, როგორც ადამს ჰქონდა, ვიდრე ასე ვთქვათ, ჩაიდენდა ცოდვას. დავით ამელეხი თეილიმში ბრძანებს. ნეტარ არიან გზა კეთილნი, რომლებიც დადიან გამჩენის თორის გზით. გამჩენმა აღმოაჩინა უდაბნოს თაობა, ამოარჩია უდაბნოს თაობა ყველა თაობიდან, თორის გადასაცემად იცოდა, რომ ისინი ყველანი იყვნენ უბიწოები, იყვნენ სულით ძლიერი, დამორჩილებული ყავდათ ეცერარა, მაგრამ თუ ეს ასია, როგორ შეცდნენ ოქროს კერპის დამზადებით? რატომ არ დაიცვა გამჩენი ისინი ამ ცოდვისაგან? გამჩენმა არ ჩაშალა მათი ზრახვები და დაუშვა, რომ ოქროს ვერძი გამხდარიყო რეალობა, რათა მიეცა ნიშანი იმედისა და აღმაფრენისა. ყველა მომავალი თაობისათვის. და რატომ? ოქროს კერპის შექმნით უნდა ეჩვენებინა, რომ რა შორსაც არ უნდა წავიდეს ადამიანი, როგორაც არ უნდა ჩაიფლას ის მძიმე ცოდვებში, ყოველთვის არის შანსი თეშობის, უკან დაბრუნების და გამჩენთან მიახლოების. უნდა აღნიშნოთ ისიც, რომ გამოცდა ზეცაში წყვეტდნენ ადამიანის სიდიადის და პროპორციულობის მიხედვით. რაც უფრო მაღალია ადამიანის სულიერი დონე, მით უფრო მძიმე გამოცდა აქვს მათ. ებრაელებმაც მთელი თავიანთი ისტორიის სათავეში მკაცრი, ასე ვთქვათ, გამოცდა გაიარეს. მათ უნდა უარი ეთქვათ ყველა ადამიანურ დასკვნებზე და უნდა დამორჩილებოდნენ მხოლოდ და მხოლოდ გამჩენის სიტყვას. ყოვლი შეძლემ ისინი გამოსცადა, თუ რამდენად სწამდათ და ჟეროდათ მოშე რაბეინუსი. მოშე რაბეინუ დაპირდა მათ, რომ დაბრუნდებოდა და მათგან მოითხოვა ერწმუნათ მისი. მიუხედავად ლოგიკური დასკვნებისა და არგუმენტებისა, ზოგიერთმა ვერ წარმოიდგინა, რომ ის დაბრუნდებოდა, იმიტომ რომ ანგელო სამეხნუნმა აჩვენა გარდაცვლილი მოშე რაბეინუ და არა მტკიცე რწმენის გამო მათ ფეხი მოუცდათ და შეეშალა. თანახშიც არის ასეთივე მაგალითები, როდესაც ორი მეფე გამოიარდა, მეფე შაული და მეფე დავიდი. მეფე შაული ჩაიჭრა, მაგრამ მეფე დავიდმა გამოცდა წარმატებით ჩააბარა. ორივეს შმელანავი მისამით ითება, რომ შაული უნდა დალოდებოდა ერთი კვირა მის გამოჩენას და მანამდე არ უნდა დაეწყო ბრძოლა, მაგრამ შაულმა ვერ გაძლო, სამსხვერპლო შეწირა და თვითონ ჩაება ბრძოლაში. მეფე დავიდი კი, როცა გადიოდა ბრძოლაში, ასე ვთქვათ, მას უბრძანეს, რომ ვიდრე ხეები შრიალი არ დაიწყებოდა, ბრძოლა არ უნდა დაეწყო და რა თქმა უნდა დავიდმა წარმატებით გაიარა ეს გამოცდა. გამჩენმა იცოდა ორივეს შესაძლებლობა და ასე ვთქვათ, იცოდა ებრაელი ხალხის შესაძლებლობათ, რომ ისინი სულიერად ძალიან მაღალ დონეზე იყვნენ და რადგან არ შეეწინააღმდეგნენ ისინი ბოროტებას და შესაწირეობებს კერპის დასამზადებლად, თუმცა მოქმედებდნენ მხოლოდ ერევრავის წარმომადგენლები, მაგრამ მათ წინააღმდეგობა არ გაუწიეს და აი ეს იყო მათი შეცდომა, რომ არ დაუშალეს, მოისუსტეს, ასე ვთქვათ, რწმენაში, გამჩენის რწმენაში მოუცდათ ფეხი და ამიტომ შეცდნენ. უნდა ვთქვათ, რომ არის ლამაზი მიდრაშები, რომელზეც ჩვენ თანახში გვიყვებიან, დაიღე მათი ხელიდან და დაამზადე მათგან ჩამოსხმული ხმო და თქვეს, ეს არის შენი ღმერთი ისრაელ, და ამაზე ვიყვებიან რაბზე, რომელსაც ცნობილ თორის მცოდნეზე,
რომელსაც ჰქონდა ვიზიტი ხოლმე შეიხთან ზრდილობის და პატივსაცემის გამოსახატავად. Მაგრამ შეიხი ძალიან კეთილგონიერად ექცეოდა, აფასებდა მის განსწავლულობას, მის სიბრძნეს. Მაგრამ ერთხელ მიმართა, რომ ძალიან დიდი პატივისცემა მაქვს შენთან ებრაელო ბრძენო, მაგრამ მაქვს ერთი კითხვა. რატომ გააკეთეს ებრაელებმა უდაბნოში ოქროს კერპი? რა თქმა უნდა, არაბმა უთხრა, რომ მე მაქვს პასუხი, მაგრამ მეშინია არ გამოვიწვიო შენი განრისხება და შემდეგ ამ განრისხების გამო ჩემი ერი არ დაისაჯოსო, მაგრამ შეიხი შეპირდა, ნუ შიშო, მითხარი სიმართლე და გპირდები, რომ არჩენ და არჩენ ერს, ცუდი არაფერი გელისო. რაბმა უპასუხა: იცნობს თუ არა შეიხი იმ დროის ვითარებას? და რა თქმა უნდა, შეიხმა დაუდასტურა, რომ იცნობა. იცით თუ არა, რომ ებრაელი ეგვიპტიდან რო გამოვიდა, მას სხვა მრავალი ერის წარმომადგენლები გამოყვნენ? ოკეო, რა თქმა უნდა, და ისიც თუ იციო, რომ ეგროს კერპიო ერთად გააკეთეს? დიახო, რა თქმა უნდა, ცნობილიაო, მაგრამ ეს არ გიხსნით თქვენო პასუხისგებლობისაგანო. ამის მტკიცებაო, მოშემ დაამსხვრიაო ეს დაფებიო და გამჩენსო, თქვენი განადგურება სურდაო. კიო, მართალიაო, მოშემ დაამსხვრიაო, თქვენი განადგურება სურდაო, მაგრამ გამჩენმაო, ჩვენ ახალი დაფები მოგცაო, შეგვიყვანა წმინდა მიწაზეო, აგვიშენა ტაძარიო კი, მაგრამ თქვენი ის ტაძარი ძალიან გრათო, კიდე შესწოდეთო, მაგრამ გამჩენმა ჩვენ მეორე ტაძარი აგვიშენაო და შეცნობებიო, გვაპატიაო და უნდა ვთქვათო, რომ მეორე ტაძრის დროსო ჩამოყალიბდა რელიგია ქრისტიანობაო და კიდე უფრო მრავალი წლების შემდეგო გამოჩნდაო თქვენი წინასწარმეტყველი მუჰამედიო. ხო სწორიაო? კიო, სწორია, სწორიაო და აღასრულა შეიქმნა. კი, ასეაო, გააგზელა რამმა. მაშინ როდესაც ოქროს კერპი შეიქმნა, ჩვენ და თქვენ ერთად ვიდექითო. თუ კი ჩვენ კუდი გვეკავაო, თქვენ რქები გეკავათო. რატო გვადანაშაულებთ? ჩვენ ხო მაშინ ოქროს კერპი რო შეიქმნა, ერთად ვიყავითო. და რა თქმა უნდა, შეიხმა და მის მამრჩეველებმაც დაუდასტურეს, რომ მართალია ებრაელიო, მეტი კითხვები არ აგვაქვს და თანაც სანახში წერიაო, რომ წიგნის ხალხსო არ ეკამათო. ახლა კიდევ ჩვენი ერის გასამართლებლად თანახს მოყავს ერთი ისტორია. მეფეს ყავდა დიდი ხნის მეგობარი, რომელიც ფლობდა, ასე ვთქვათ, განუმეორებელი სილამაზის 10 ბრილიანტის ძვირფას ქვას. და როდესაც ის უნდა სამოგზაურო წასულიყო, ეს ძვირფასი 10 ქვა შეინახა სამეფო ხაზინაში, რომ დაცული ყოფილიყო. რა თქმა უნდა, ამ ადამიანს გზაში უბედურება ეწია, არ დაბრუნდა და მეფემ მისი ქალიშვილი ცოლად შეირთო და ქორწინების ნიშნად აჩუქა, ასე ვთქვათ, ზოტისაგან დამზადებული ძვირფასი კელსაბამი. მაგრამ ახალგაზრდა პრინცესა თავისი დაუდებრობის გამო ეს კელსაბამი დაკარგა. როდესაც მეფისთვის შეიქმნა ცნობილი ამის კელსაბამის დაკარგვა, რა თქმა უნდა, ის ძალიან განრისხდა და გადაწყვიტა, რომ მას უნდა გაყრო და სასწრაფოდ. მაგრამ მაჭანკალმა, ვინც ისინი დააწყვილა, სასახელს მიაშურა და სადა მოლაპარაკება მეფესთან, რომ ათა მას აზრი შეეცვალა. მაგრამ არავითარი მტკიცებებმა მეფეზე ვერ იმოქმედა. მაგრამ უცბად მაჭანკას გაახსენდა, რომ პატარძლის მამა მას შესანახად დაუტოვა ძვირფასი ქვები და უთხრა, მართალია დედოფალმა დაკარგა კელსაბამი, რომელიც შენ აჩუქე, მაგრამ მისმა მამამ შენ დაგიტოვა ხაზინაში შესანახად 10 ძვირფასი ხელშეუხებელი ალმასის ქვები და ეს 10 იყო სამაგიერო იმ დანაკარგისაო და მეფემ შეისმინა ეს მტკიცება და აღარ გაეყარა თავის მეუღლეს. მოშე მიმართა გამჩენს, რატომ ში ებრაელებს ასე მკაცრად ვიძრეს სედომის მცხოვრებლებს? კარგი, მე მოვექცევი მათ ისე როგორც ედომს, თუ მათ შორის იქნება 10 წმინდანი ადამიანი და მათ არ გავწყვეტო. და რა თქმა უნდა, აი ეს იყო მოშეს მტკიცებულება, რომ ჩამოთვალა იმ პერიოდში მასთან ახლო მდგომი ცადიკი ადამიანები და პლიუს ჩვენი პატრიარქი მამები და ამით მიაღწია, ასე ვთქვათ, ისრაელი ერის ხსნას განადგურებისაგან. მაგრამ ჩვენ თორაში გვიწერია, რომ არა თქვენი სახელისათვის, არამედ იგივე
ჩემი დიდებისათვის არ შევცვლი სიტყვას, რომელიც ერთხელ თქვი. აგირჩიეთ ჩემ ხალხს და ამას არ შევცვლი არასდროს. აი ეს იყო დამტკიცება და რა თქმა უნდა იყო მოქმედება მოშე რაბეინუსი, კარგი წინამძღოლის და თავდადებული ლიდერის, რომ მან თავისი თავის გაწირა და ამსხვრია სმენის დაბები, რათა თვითონაც დანაშავი ყოფილიყო და დასჯილიყო თავის ხალხთან ერთად, მაგრამ ამით მიაღწია, რა თქმა უნდა, მათ შენდობას და პატიებას. აი ჩემო ძვირფასებო, ეს იყო ჩვენი კვირის თავი, რომელიც გამჩენის დახმარებით შევეცადეთ სხვა თქვენთვის და აუგებარი იყო იმ პერიოდში, როდესაც და აკეთებენ საფესახო სამზადის კირცუი შავუა, ესე ვთქვათ, ფრეკის კვირეს, თქვენ გამონახეთ დრო, რომ ყოფილიყავით ჩვენთან ერთად. მადლობას ვიხდით ამისთვის და ეგ გამჩენმა თორის სწავლაში და გავრცელებაში ჩაგითხოთ. მოგცეთ კიდე კარგი ჯანმრთელობა, რომ ამ თუ საქმეს გასაცვლად წავიდეთ. მადლობა ვიყავით, საუკეთესო კვირას. მორა სიმხა, უდიდეს ბედნიერებად თქვენ გაკვეთილებზე ყოფნა. ნიჯამრთელე და ძალიან დიდხანს ვიცოცხლეთ. ისეთია თქვენი გაკვეთილები, რომ აი არ ვიცი, აღმართენას რო გაძლევს და სულ გინდა რომ აი ესე შემართებით იყო მთელი ცხოვრება. მე შეკითხვა მაქვს, აი ეს ერევრავი, რომელიც გამოყვა იქედან და ესეთი ბევრი უსიამოვნებების სათავე გახდა მე შემდგომში. სად და როგორ რაქნეს ამ ანუ იმ სინაის მთის ძირში იყო ყველა ის დასაბადებელი სული, რომლებიც შემდეგ თაობებშიც უნდა დაბადებულიყვნენ და ყველა საერთოდ. ისინი ვინც გიური უნდა გაევლოთ, მე ჩემი ინტერესებიდან გამომდინარე კითხულობ და აი ეს ერევრავი სად წავიდნენ, ან ვინ იყო გიურს ვინ დაილი და ისინი ერევრავები? რა თქმა უნდა, ის ხალხი ერევრავი, და ვთქვათ, რომ ისინი ასე ვთქვათ, სუფთა გულით არ შემოსულა, ანგარებით მოვიდნენ. რა თქმა უნდა, ისინი დამადლიან და შევიდნენ კიდევაც ისრაელში. ისინი ცხოვრობდნენ, იმიტომ რომ თორაში არ იმითითება, რომ შეეძლოთ დარჩენილი და ეს ხო წმინდა მისასე, მაგრამ არ უნდა აღემართათ კერპები. მათ შეეძლოთ რომ დარჩენილიყვნენ, მაგრამ მის მსახურებას ვერ შეძლებდნენ, იმიტომ რომ ამისთვის იყო აკრძალვა. და რა თქმა უნდა, დროთა განმავლობაში ამ ადამიანებმა კერპების მსახურება რომ დიატოვეს და რაღაცას მოჭიდებოდნენ და რა თქმა უნდა არის რომ გაიარეს გიური. მაგრამ იმასაც გვეუბნებ, ზუსტად აი ეს მაშიახის მოსვლის წინ ამ პერიოდში არის გარჩევა, გადარჩევა ადამიანების მიუხედავად იმისა, მრავალი თაობების განმავლობაში ადამიანები ცხოვრობდნენ ებრაელებად და ჩვენი ფრთის ქვეშ შემოვიდნენ, გამჩენისთვის ხო ყველა და ყველაფერი ცნობილია, მაგრამ თუ ისინი მოვიდნენ მხოლოდ ანგარების მიზნით და არა სრული ჭეშმარიტი რწმენით, აი ახლა ხდება მათი გადარჩევა. და ამბობენ ჩვენი ბრძენები, რომ ნუ იტყვი, რომ ებრაელი არ ღვევსო. აი დღეს ვიცით ისრაელში და მდგომარეობაა, რომ ბევრი ებრაელი, ასე ვთქვათ, მოითხოვს, რომ შაბათს იყოს ტრანსპორტი, რომ მაღაზიები იყოს ღია, მაგრამ ჩვენი თაობის ლიდერები ამბობენ, რომ ნუ იტყვით, რომ ესენი არიან ებრაელები. ხდება გადარჩევა იმ ადამიანების, რომლებიც ჩვენთან მოვიდნენ და ესენი არიან მათი შთამომავლები, რომელიც მიუხედავად იმისა, რომ ბევრი საუკუნეები ჩვენთან არიან, მაინც განიცდიან გარჩევას და ყველა არა ნათქვამი, რომ მაშიახის სუნით გაიგებს, ვინ არის ნამდვილი ებრაელიო. მიცოცხლეთ ძალიან დიდხანს და სულ იმედით მოავსებთ, როგორადაც არ უნდა ქუხდეს და ღრუბელი იყოს ხანდახან, სულ დაგვანახებ ხოლმე მზის სინათლეს და იმ დიდებულ თორის შუქს, რომელიც ყველაფერია და არ არსებობს მას უპირატესი საერთოდ სამყაროში. ბედნიერი
ყველას და ეს ფრეკის კვირას ერთგვარი სიამოვნება რომ რასაც ვაკეთებთ ყველაფერს გამჩენის გაკვეთილი ეს ფრეკი კვირა ეს არის მოქმედება მაგრამ მე გაკვეთილს ჩავატარებ აქ სულ სხვა რაღაცებია ჩადებული ხო რომ ჩვენი თვისებები უნდა გამოასწოროთ თავის ძირითადი ესა ლინედერ გამჩენის ახმარებით გვექნება ეს სახსრე ლექცია და იქ შევეხებით ამ საკითხებს გამჩენის ახმარებით. მადლობა მორა სიმხა, ძალიან დიდი მადლობა. მადლობა რომ ჩვენთან ხართ. ჟურნალისტი მე მაქვს ერთი შეკითხვა. რა მაინტერესებს იცით? როგორც ვიცით, ღმერთის გაგებაში ერთი დღე და ჩვენი ადამიანის გაგებაში ერთი დღე სულ სხვადასხვა, მაგრამ ის თაობა, რომელიც იყვნენ უდაბნოს თაობა, იმათი ერთი დღის გაგება და ხანგრძლივობა იგივე იყო, რაც ჩვენთვის, იმიტომ რომ რაც მაგათმა ერთი დღის განმავლობაში მოახერხეს, დღეს ასეთი ვითომ განვითარებულია ყველა კომუნიკაციები, მაგრამ ერთ დღეში ჩვენ ვერ შევძლებთ, რაც კი ამოვინდომოთ, ოქროთ შევაგროვოთ, სურველებით შევაგროვოთ და კერპიც ავაშენოთ. არა, კერპი უნდა ვთქვათ, რომ ჯადოქრობით გააკეთა იანუსმა და იამბრუსმა. ეს მათი ესე იგი ჯადოქრობა იყო ჩადებული, თან მიხამ მოშეს ფირფიტა ჩააგდო და უნდა ვთქვათ, რომ მათი დღეები ისეთივე იყო როგორც ჩვენი, იმიტომ რომ ჩვენ გვიყვებიან ჩვენი კომენტატორები, რომ 40 წლის განმავლობაში ადამიანს, რომელსაც შეუსრულდებოდა 60 წელი და ეს იყო ასე ვთქვათ, თამუზის ბოლო დღეები, ვიდრე ავის რიცხვი დადგებოდა, ხო, ავის როშხოდეში მამაკაცები თხრიდნენ სანგრებს, შიგ წვებოდნენ და ადამიანს, რომელსაც შეუსრულდებოდა 60 წელი, ის უკვე აღარ იყო ცოცხალი, ამიტომ იყო რომ მერე შეეშალათ გამოთვლა 40 წლის მერე, როდესაც უკვე ის თაობა ყველა დაისაჯა, ხო? და თქოს რომ ალბათ ჩვენ გამოთვლა შეგვეშალაო და მერე როდესაც უკვე ცაზე დაინახეს მთვარე, მიხვდნენ რომ ესე იგი სასჯელი უკვე დასრულებული იყო და ასე ვთქვათ, ებრაელები ყველა ის თაობა, რომელმაც მიიღო მონაწილეობა, ნუ უნდა ვთქვათ ოქროსკეპი და კიდემ ზვერავები, ხო? აი ისინი უკვე სასჯელი აღარ იყო, იმიტომ რომ ნათქვამი იყო, რომ აი თქვენ ვერც ერთი ვერ შეხვართ წმინდა მიწაზე, მხოლოდ თქვენი შვილები, უბიწოები, ანგელოზები შევლენო და უნდა ვთქვათ, რომ ის თაობა მიუხედავად თავიანთი სიწმინდისა და სიდიდისა ვერ დამადლიანდა და დარჩა უდაბნოში. და როდესაც მოშე ეხვეწება, რომ შევიდეს, კიდევ იყო, რომ მოშეო, შენ გინდა თქვაო, რომ იმ თაობიდანო, მარტო შენი ყავით სადიკიო, შენ შეხვიდე და ის თაობაო დარჩესო გარდაცვლილი უდაბნოშიო და მაშინ მოშე რაბეინუ, რა თქმა უნდა, თავისი თავმდაბლობიდანაც გამომდინარე, გაჩერდა და აღარ ულოცია 516-ე, მაგრამ როგორც ჩვენი ბრძენები გვასწავლია, დღეთა დასასრულს, როდესაც მობრძანდება მაშინ აღფენ დავიდი, ამენ ჩვენს დღეებში, იმიტომ რომ პირველი, რომელიც იქნება 19-ი, პირველი უნდა მოხდეს იმ უდაბნოს თაობის გაღვიძება და მოშე რაბეინუ უნდა შეიყვანოს ის თაობა და მერე იქნება 19-ი იერუსალიმში და ისრაელში, ხო? ასე გვიყვებიან გამჩენის დახმარებით და ჩქარა იყოს ეს. მადლობა ჯუშნადეი და დიდი მადლობა ფოტიშიდრო. არა, როგორია, ჩვენ ვსწავლობ, მე ვსწავლობ შვილო. მე მეორე არ ვიცი, მე ვსწავლობ თქვენთან ერთად. დიდი მადლობა ქალბატონო ჯუშნა. ძალიან საინტერესო გაკვეთილი იყო როგორც ყოველთვის და სიამოვნებით გისმენდით. დიდი მადლობა. მადლობა ქალბატონო ნათელა. მე წარმატებას გისურვებ, წარმატებულ პირას, ბედნიერ შაბათს და ასე ვთქვათ, ამ დაწვირთულ დღეებს, რომ დაკავებული ვართ ფიზიკური მუშაობით, გამჩენის დახმარებით, ჯანმრთელობა გქონდეს, რომ პირნათლად შევასრულოთ ყველა ქალბატონმა თავისი მოვალეობა. ამენ, აუცილებლად ავინაზღაურებთ. დრო ამ დროს. რა შეიძლება ამის ძალას გამჩენის დახმარებით. კი, ნამდვილად.